პირველში გაგეცნობით, შეთამელსხელ ზუგდიდის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტის სტუდენტი ვარ, თეკლი ჩხარკავა. პირველში მინდა დადებით განსხვავდა სიხარული გამოხატო იმასთან დაკავშირებით, რომ გაქვთ სურვილი, რომ ახალგაზრდების აზრი გაითვალისწინოთ ან თუნდაც მოусმინოთ. კითხვა, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეხება პრობლემას, რომელიც დღესდღეობით განს ჩვენს წინაშე. ეს არის ის, რომ უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები რეალურად ვერ ახერხებენ იმ ცოდნის რეალიზებას ცხოვრებაში, რაც უკვე უნივერსიტეტის საშუალებით მიიღეს. ვერ ახერხებენ, რომ იშოვონ მათი სფეროში სამსახური, რომელიც მათი განვითარებისთვის მნიშვნელოვანია. მაინტერესებს, გაქვთ თუ არა რაიმე იდეები ან თუნდაც დასახული გეგმა, რომლითაც აპირებთ ამ პრობლემის აღმოფხვრას? რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, დასაქმება არის, მე როგორც ვახსენე ჩემს თავდაპირველ სიტყვაში, ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და გამოწვევა. იმიტომ რომ დასაქმების გარეშე ჩვენ ვერც ჩვენს განათლებულ ადამიანებს დავაკავებთ, ვერც ზუგდიდში და ვერც საქართველოში. ასე რომ ის პროექტები, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ და ვამბობთ, რომ 50 მილიონ ლარზე მეტი არის მოზიდული ზუგდიდში ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის, ამ პროექტებში გამარჯვებულ კომპანიებს ჩვენ ვალდებულებაში უდებთ, რომ დაასაქმონ ადგილობრივი ადამიანები. აქ საუბარი არ არის მარტო მუშახელზე, აქ საუბარი არის მენეჯმენტზეც და ყველა რგოლის თანამშრომელზე. რამე თუ ეს არის ერთ-ერთი ნაწილობრივი პრობლემის მოგვარება, რა პრობლემის წინაშეც ვდგევართ. ასევე ვახსენე ანაკლი სპორტი, რომელიც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მექანიზმი არის დასაქმების პრობლემის აღმოსაფხვრელად ჩვენს რეგიონში. ანაკლის პორტის მშენებლობის დასრულების შემდეგ დაახლოებით 3000 ადამიანი იქნება დასაქმებული მარტო ამ ერთ პროექტში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ეს პორტი აუცილებლად აშენდება, ეს სახელმწიფოს პასუხისმგებლობაა და აქ ძალიან ბევრი ზუგდიდელი დასაქმდება და მათ შორის არა მარტო ზუგდიდისთვის იქნება ეს მნიშვნელოვანი პროექტი, არამედ მთელი ქვეყნისთვის. ეს არის ის მთავარი მიმართულება, რომელიც ჩვენ გვაქვს არჩეული. მადლობა.